ჩვენ ბატონო სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლებო, სწავლების კონტროლით დამხმარე პროგრამულ დღეთ, აქედან სამი დღე დაეთმო გამოწვევების საფრთხეებზე რეაგირება, სამხედრო ოპერაციების დაგება და ასრულება. გათამაშებული იყო შესაბამისი ცვლილება დეტალური მოხსენება. სხვათა შორის ცენტრითა და ეროვნული თავდაცვის საჭირო. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. დასრულდა ეროვნული უწყებათა შორისი სწავლება დიდგორი 20-25, რომელშიც მონაწილეობას ღებულობდა ყველა სამთავრობო უწყება, ყველა სამინისტრო, ეროვნული ბანკი და სხვადასხვა მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტრო და თავდაცვის ძალები. სწავლება გაშლილი იყო საქართველოს მასშტაბით, უამრავ ლოკაციაზე, მასში შედიოდა როგორც სამეთაურო საშტაბო, ასევე საველე ნაწილი. მიზნები, რომელიც იყო, რომ უწყებათა შორისი კოორდინაცია და მართვა და კონტროლი გაძლიერებულიყო და დახვეწილიყო, მიღწეული იქნა სწავლება შეფასდა დადებითად. დასრულდა უწყებათა შორისო სწავლება დიდგორი 20-25, სადაც მონაწილეობა მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტროს 400-მდე თანამშრომელმა. ამ სწავლების შედეგად მოხდა ურთიერთკოორდინაცია კრიზისულ სიტუაციების დროს.